ჩემო კარგე ჩვენ უკვე 100000 ვართ. 100000. წარმოგიდგენიათ, წარმოგიდგენიათ, ჩვენ ვართ უკვე 100000. მას მართლა ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი. არ ვიცი, ეს არის თქვენი დამსახურება. თითოეული თქვენთაგან ის დამსახურება. ძალიან მადლიერი ვარ, ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისთვის გადაგიხადოთ. და რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ციფრი, რომელიც მე მიხარია. ამ ციფრების უკან დგას ადამიანები, ნამდვილი ადამიანები, რომლებიც ჩემთან ერთად არიან და რომლებიც გაივლიან გზას, რომელსაც ჩვენ ასევე გავაგრძელებთ. მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს. მე არ ვიცი გუშინ რა დამემართა, მანქანაში ვიჯექი, ტიროდი, ვიცინოდი ყველაფერი ერთად. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. 100000. ყველას გიხარი 100000 გავამწერი. ხა, მოდი, შუშხუნები. შუშხუნები. Я клан. Ну гешиния. Атисто. Очахи шешинебулия. Да обгиос, шрайс. Карабис ис дидингс аусге. Асиатаси გამომწერი. ჩემო კარგებო მე, რა თქმა უნდა. ჩემი ახლობლებისთვის, ჩემი მეგობრებისთვის, ჩემი ერთგული მაყურებლისთვის იყო ძალიან ძალიან დიდი სიხარული და მათ გადაიღეს პატარა ვიდეოები. მოგმილოცეს აპონენ სამზარეულოს აი ეს ლამაზი თარიღი და ჩაწეროს პატარა ვიდეოები, რომლებიც მინდა ახლა რომ შემოგთავაზო და მათ რა თქმა უნდა სულ ყველა საერთოდ დიდი მადლობა გადაუხადო. ძალიან მიყვარხართ სულ ყველა. ძალიან მახარებ შვილა შენი წარმატება ვიხარ იმრავლებ ამაყობ შენი წარმატება წინსვლა და ბედნიერი მომავალია შენი მეგზო მალე გიოცავაც ერთას გამომწერს აპოლინე სამზარეულო კულინარიული ენციკლოპედია თითქმის ყველა ოჯახში მაგრამ ძალიან ცოტამ თუ იცის რომ ხელში შომი შედეგია ეს ციფრები ძალიან ძალიან მალე მინდა რომ მილიონი მოგილოცო ლალი ჩემო დაო მოგილოცო შენი პირველი ნაბიჯები შენი პირველი ემოციები, კარგად გვახსოვს. თვითონ ჩვენთანგანს ოჯახის წევრებს, მე ჩვენს გულშემატკივრებს. დღევანდელი დღე არის დასტური იმისა, თუ როგორ იყავი ჩართული ყველა პროცესში, როგორი მიზღუნობა ჰქონდა შენი საქმის მიმართ და როგორი სიყვარული. გისურვებ წარმატებას და ძალიან ძალიან ბევრ მიღწევებს და ბევრ გამარჯვებას. ლალი, როგორ ხარ? გილოცავ წარმატებები პირაცხოვრებაში და ყოველი სიკეთე და სიხარული. შენ მზარეულო, დაო, გილოცავ 100000 გამომწევ. გილოცავ ლალი, ჩათვალე საქართველოში სიდიდით მეოთხე ქალაქის მერი ხარ. 100000 არ არის ყურობა ციფრი. მალე მილიონი მოგელოცოს. ლალი, ჩემო ძვირფასო, გილოცავ ამ დიდ წარმატებას. შენ უკვე გამარჯვებული ხარ. 100000 გამომწერი უკვე ხუმრობა აღარ არის. მინდა წარმატება გისურვო კიდევ შენ საქმიანობაში, კულინარიაში. შენ უკვე ნამდვილად ითქმის, რომ ხარ ერთ-ერთი საუკეთესო წამყვანი კულინარი, შენ საქმიანობაში პროფესიონალი. შემოვალე, გილოცავ გენაცვალე წარმატებას. მე შენი ნახელავი ძალიან მომწევს. როგორც გაკეთებული სადილები, ასევე გამომწვარი ნამსხვრევი. წინსვლა წარმატებები ჩემო გოგო. არ მოგიშალოს უფალმა. წალობა და ფარულობა უფლისა. ვამაყობ შენით. დალიკო გილოცავ შვილო. შენი წარმატება ძალიან მიხარია, შენი წამოწყებული საქმე. შენ ჩემთვის ყოველთვის ამაყო გოგო იყავი და მიხარია, რომ ძალიან გამართლე ჩემი მედები. მერტმა დაგლოცოს. კიდევ ულევ წარმატებას გისურვებ. მე ვიცი რომ შენ ყოველფერს საუკეთესოს მიაღწევ ცხოვრებაში. მაგარი გოგო ხარ. გილოცავ. ბედნიერი გამყოფოს მეფე შენ შვილებთან და შენ ოჯახთან ერთად. მენატრები. ძალიან ძალიან. კიდევ და კიდევ დალოცულიყავ. ოჩხ, მაგარი გოგო ხარ. ლალი, მინდა რომ ამ კულინარიულ კონკურსში შენ გაიმარჯო. ძალიან მომწონს შენი კულინარიული შედევრები, სერვირება და ძალიან გემრიელად გამოიყურება. მინდა რომ წარმატებები გისურვო, როგორც პირად, ისე კულინარიულ ცხოვრებაში. წარმატებები. ლალი,
მამიდა გილოცავ ამ წარმატებას. ღმერთო, სულ წარმატებული გზით გევლოს შენი ცხოვრება. მიყვარხარ შენი ოჯახით ჩემო საყვარელო ძმიშვილო. კოცნი და გეფერების შორიდან შენი ნატო მამიდა. ლალიკო გილოცავ გისურებაბა, ყოველივე კარს გისურებ და წარმატებებს გისურებ. შენ პირად ცხოვრებაში და შენ ყველაფერს კარს გისურებ ამ ცხოვრებაში. ლალიკო გილოცავ, ძალიან მიხარია შენი წარმატება. მიხარია ის, რომ ამდენი ადამიანი მონუცხე შენს მიერ მომზადებული გემრიელობებით და მჯერა, რომ წინ კიდევ ძალიან ბევრი ლამაზი და გამარჯვებები თავზე დღეები გელოდება. ძალიან კარგი ხარ, საამაყო ხარ და ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარხარ და ძალიან გვიხარია შენი წინსვლა და წარმატება. ლალი დეი და გილოცავ ახალ წელს და შენ გაგვწყვეტ უმაგრესი ყველაზე გემრიელი საჭმელები. გილოცავ ახალ წელს ისო და 100,000 გამომწერსაც და მალე 1 მილიონით კი არა 100 მილიონი გამწერს გეყოლება. ლალუა, ჩემო ფუსფუსელა, ჩემო თბილო და ჩემო საყვარელო, მახარებ შენი წარმატებები. მიყვარხარ და გეფერების შორიდან კოჩნი. ლალი, ძალიან მახარებ შენი წარმატებები. ლალი, ძალიან მახარებ შენი წარმატებები. მიამაყები, მიყვარხარ და მენატრები. ლალი დაიდა, მიყვარხარ და მენატრები. ლალი, წარმატებებს გისურვებ. მინდა საუკეთესოთა შორის საუკეთესოდ დაგასახელო. ხშირად ვიყენებ შენს კულინარიულ რეცეპტებს და ძალიან გმაყოფილი ვარ. წარმატებებს გისურვებ. გემო თბილო და მონატრებულო, წარმატებები. ლალი გილოცავ 100,000 გამომწერს. ეს ნამდვილად დაიმსახურე, იმიტომ რომ ვიცი რა შრომასაც დებ ამ ვიდეოებში და მალე მილიონი მომენაცხებს. მაპატიეთ, ჩემო კარგო მაპატიეთ, ცოტა ფორმაში არ ვარ. გადაღების დროს მოხდა პატარა ინციდენტი და რომელსაც დაგილინკავთ ვიდეოს ბოლოს უყურეთ აუცილებლად ბოლომდე. მოკლედ ყველაფერი კარგად დამთავრდა და ვართ ყველა კარგად. ჩემო კარგებო, ამ საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად წინ გელოდებათ რამოდენიმე დღიანი გათამაშება, ჩვენ გავაკეთებთ დაახლოებით 1 კვირიან, ნუ 6-7 დღიან გათამაშებას. აქ იქნება შემდეგი პრინციპი: ყოველ დღე გათამაშდება ახალი პრიზი, რომელიც იქნება, რა თქმა უნდა, თქვენთვის. მე რომ გითხოთ აბსოლუტურად ყველას და გასაჩქრებს, მაგრამ უბრალოდ თავზე მოძალა არ მაქვს და გათამაშება დაიწყება დღეიდან და მინდა განახოთ თუ დღეს რა საჩუქრები გვექნება. გათამაშება ნომერი პირველი. ჩემო კარგებო, გათამაშების ნომერი პირველი დღე. მინდა ხოლმე ეს პრიზები შემოგთავაზოთ, რომელსაც გავათამაშებ. როგორც უკვე ხედავთ, აქ არის ჩოპერი, რომელშიც შეგიძლიათ მწვანილები, ხახვი, ნიორი და ასე შემდეგ დააქოცმაცოთ. თუნდაც თხილი, ნიკოზი, ძალიან ბევრი რამის მომზადება შეიძლება ამ ელექტროსაქონელით. შემდეგი არის ჩაიდანი. აი ნახეთ როგორი ჩაიდანია, ესეც არის ელექტროჩაიდანი და შეგიძლიათ ძალიან მარტივად წყალი ადუღოთ, რა თქმა უნდა. შემდეგ მოქვს უკვე ტოსტერი და დამატებითი საჩუქარი. ეს არის აპოლინეს სამზარეულოს წინსაფარი, რომელსაც თითქმის ყველა ვიდეოში ხედავთ. ეს არის ძალიან სიმბოლურად და იქნება ასევე წარწერა 100,000. ეს არის სიმბოლურად გამზადებული წინსაფრები ზუსტად დღევანდელი დღისთვის. და რა თქმა უნდა, ეს წინსაფარიც გადმოგეცემა და ყველა გამარჯვებულსაც კი არა მხოლოდ დღეს, არამედ მომავალშიც გავათამაშებთ, იქ მიიღებს ამ წიმსაფრებს. ასევე გვაქვს კექსის მოსამზადებელი ფორმა. აი ნახეთ როგორია, არის რკინის ფორმა. აჰა, ვერ ხედავ და უნდა გავწიო. ასევე გათამაშდება ცხიმის არ შესაძხურებელი ცხიმი, რომელიც შეგიძლიათ როგორც ნამცხრების მოსამზადებლად, მაგალითად შეგიძლიათ ჩოულებრივად აი ამ ფორმასაც მოასხუროთ, შეგიძლიათ ასევე ტაფას მოასხუროთ და ბლინები გამოაცხოთ და ასე შემდეგ. და ჩემი საყვარელი ვანილის პასტა. აი ეს იქნება. ეს არის ის საჩუქრები, რომელსაც მიიღებს პირველი დღის გამარჯვებული. თამაშების პრინციპი არის შემდეგი.
უნდა იყოთ აპოლინე სამზარეულოს გამომწერი. დაწერეთ კომენტარებში, კიდევ თორად მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა. მოდით დავცდილოთ თქვენი Facebook-ის გვერდი. შემთხვევაში თუ მოიგებთ, გადმოვიდეთ და შეგეხმიანოთ. გამარჯვებული გამოვლენდება ხვალ 12 საათზე, რომელიც დაიდება Facebook-ის გვერდზე შედეგი. შემდეგ კი ამ ვიდეოს ქვემოთ კომენტარები ჩაიკეტება და ჩვენ დავიწყებთ უკვე სხვა გათამაშებას. წინა გათამაშებაშიც და იმის წინა გათამაშებაშიც ყავდა ჩემი რჩეული. როგორც უკვე აღნიშნე და რა თქმა უნდა მე ამ გათამაშებაშიც მყავს ჩემი რჩეული. თუ კი შეხვალ ჩემ Facebook-ის პირად გვერდზე, იქ არის ნამდვილად ძალიან ბევრი შეტყობინება ნინოს მხრიდან, ამ ქალბატონის, ამ ქალ და რომელიც სისტემატურად ამზადებს ჩემი ვიდეო რეცეპტებიდან გემრიელობებს და მე არ მინდა რომ ეს არაუღნიშნო და მე არ მინდა რომ ეს ადამიანი უყურადღებო დავტოვო. ამიტომ ნინო შენ ჩემგან გადმოგეცემა აი ეს ქვაბი. მე თქვენ ყველაფერს ხედავ და ყველა ადამიანის შრომა მინდა რომ იყოს დაფასებული. ჩემს ერთგულ მოყურებელს გადაეცემა ამ შემთხვევაში ეს ქვაბი. თუჯის ქვაბი. კომანდო თუჯის ქვაბთან ერთად გადმოგეცემა აპოლინე სამზარეულოს ინსაფარი, რომელზეც იქნება ძალიან ორიგინალური ციფრი, მითითებული 100,000 გამომწერი. ჩვენ გათამაშები გვექნება დღეს, გათამაშები გვექნება ხვალ, გათამაშები გვექნება სეკ და ასე შემდეგ, რა იცი, დარჩეთ ჩემთან. ჩემოკარგებო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. წარმოუდგენელი რამ არის 100,000. წარმოუდგენელი რამ არის ის, რა ჩვენ სამზარეულოში ხდება და მე ნამდვილად ვისურვებ, რომ მალე გავიდეს კორონა და რა შეიძლება მეტად გავაქტიურდეთ. მახსოვს, schnell bist es aus. 1 2 3 Was hast du gemacht? Was hast du gemacht?